Levandeli Tseli ძალიან აქტიური იქნება ნატო საქართველოს ურთიერთობებში. ამის შესახებ ჟურნალისტებს საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძემ განუცხადა. მინისტრის განმარტებით ქართული მხარე ყველაფერს აკეთებს, რომ საქართველოს საკითხი კვლავ აქტიური იყოს ნატოს დღის წესრიგში. აჟიოტაჟი, რომელიც ოპოზიციურმა პარტიებმა, რიგმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ექსპერტმა ნაწილმა ატეხა, უსაფუძვლოა აცხადებს ბოლო დროინდელი მოვლენების შეფასებებისას საგარეო უწყების ხელმძღვანელი. Levandeli წელი იქნება ძალიან აქტიური ნატო საქართველოს ურთიერთობების ურთიერთობებში. მომავალ თვეს ჩვენ ველოდებით სამხედრო თავდაცვის მინისტერიალს, რომელიც ფარგლებშიც გამართება საქართველო-ნატოს კომისიის ხდომა თავდაცვის მინისტრის მონაწილეობით, და უნდა აღინიშნოს, რომ ამ თავდაცვის მინისტერიალს დაესწრება უკვე ახალი თავდაცვის მდივანი ამერიკის შეერთებული შტატების. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს მინისტერიალი და ასევე ეს ამ კომისიის ხდომა საქართველოსთვის, სადაც პირველად მოხდება საქართველოს საკითხების განხილვა.